გამარჯობათ, მინდათ გესაუბროთ სტალინურ რეპრესიებზე და მოგიყვეთ ერთი ანეკდოტი, რომელიც ძალიან გავს ნამდვილ ამბავს და ერთი ნამდვილი ამბავი, რომელიც ძალიან გავს ანეკდოტს. მიდის გადაცემა, სადაც ლანძღავენ სტალინს და ერთ მხუთს ალაპარაკებენ და ის ყვება, რომ ის და მისი ბიძაშვილი იყვნენ ყანაში, თოხნიდნენ მარტო და მისმა ბიძაშვილმა თქვა, რომ ეხლაო მე აქ უნდა თოხნიდეო და ჩვენი უსწავლელი თავმჯდომარე კაბინეტში იჯდესო და მეორე დღესვე ჩემი ბიძაშვილი დააპატიმრეს და იმის მერე არ მინახავს. ამით რა მინდა ვთქვა? რასაკვირველია, ტერორის მანქანა მუშაობდა, მაგრამ ხშირად თვითონ ადამიანებიც არაკეთილ სინდისიერად იყენებდნენ აი იმ სავალალო მდგომარეობას, რომელიც ქვეყანაში იყო შექმნილი. ეხლა მე მაქვს შეკითხვა, ავიღოთ ჩვენი დრო და წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენმა მეზობელმა ჩვენზე რაღაც საჩივარი დაწერა პოლიციაში და თქვა, რომ დაუშვათ ჩვენ სახლში რაღაც აკრძალულ ნივთებს ან ნარკოტიკებს მალავთ, ხო? როგორ ფიქრობთ, არ უნდა მოვიდეს პოლიცია და რეაგირება არ უნდა გააკეთოს? მე მგონი კი და როდესაც ქვეყანა არის ესეთ რევოლუციის შემდგომი პერიოდია, წარმოიდგინეთ და უამრავი უკმაყოფილოა ხელისუფლების მიმართ. როგორ შეიძლება იმ არეულ დროში ქვეყანაში, სადაც ძაღლი პატრონს ვერ ცნობს, რასაკვირველია, რაღაც გადაცდომები იქნებოდა აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება ათეულობით მილიონ მსხვერპლზე და ასე შემდეგ, ეს რასაკვირველია ტყუილია, იმიტომ რომ თვითონ ხრუშოვის დროინდელი კომისიის დასკვნა არსებობს, რომ სტალინის პერიოდში გასამართლდა 4 მილიონი ადამიანი და აქედან მილიონამდე იყო ეგრეთ წოდებული კონტრრევოლუციისთვის. ეს არის ზუსტად ის პოლიტიკური მოტივით გასამართლება და აქედან დაიხვრიტა, როგორც ცნობილია, 800,000-მდე ადამიანი. ათეულ მილიონობით გასამართლებული რო იყოს, მაშინ ამ ათეულ მილიონს კიდე ათეული მილიონი მსროლელი უნდა და ბადრაგი უნდა და მანქანა უნდა, ინფრასტრუქტურა უნდა, ციხე უნდა და ასე შემდეგ. ქვეყანაში, სადაც მიდის ხარხნების მშენებლობა, მიდის კოლმეურნეობის მშენებლობა და თქვენ იცით, როგორი მაჩვენებლები ქონდა საბჭოთა კავშირს, როგორ წამოიწია ის იმ ქალაქების მშენებლობით, იმ ქარხნების მშენებლობით, სადაც მუშაობდნენ ჩვეულებრივი მუშები და არა დაუშვათ პატიმრები. შეუძლებელია, რომ ათეულ მილიონობით პატიმარი ყოფილიყო, რადგან იმ ათეულ მილიონობით პატიმარს მინიმუმ 2 იმდენი ბადრაგი სჭირდება ინფრასტრუქტურა, სჭირდება მოსათავსებელი ადგილები და ასე შემდეგ. ეხლა მოგიყვებით მეორე შემთხვევაზე, რომელიც ერთ-ერთმა ლევარმა გამოაქვეყნა, რომელიც გაძევებული იყო საბჭოთა კავშირიდან და ეხლა მოღვაწეობს და ცხოვრობს ინგლისში, წერს წიგნებს. მან გაიხსენა ესეთი ამბავი, რომელიც შეისწავლა და ნახა არქივებში. ერთ-ერთ მდინარე, თუ ავწდები ენისეი თქვა, სადაც იყო ხიდი და ეს ხიდი იყო ესეთი, ასე ვთქვათ, ადვილად ასაფეთქებელი, გინდაც ჰაერიდან, გინდაც რაღაც დივერსიული ჯგუფის მიერ, იმიტომ რომ იმყოფებოდა ცოტა ისეთ უკაცრიელ ადგილებზე და მისი დაცვა იყო რთული. ანუ შესაძლებელი იყო რამე დივერსიული ჯგუფის გადასხმა და ხიდის აფეთქება. მოკლედ საჭირო იყო ეს ხიდი მით უმეტეს ომის დროს. ამიტომ სტალინმა ბრძანა მდინარის ქვეშ გვირაბის გათხრა. და ეს გვირაბის გათხრის დროს NKVD-მ მოინდომა და ყველა ეს ინჟინერი თუ ხელმძღვანელი დააკავა, დააპატიმრა. და ამ დროს ხელმძღვანელად დარჩა სულ ახალგაზრდა ინჟინერი, რომელიც SSA იყო ინსტიტუტიდან გამოშვებული, მივლინებული, ასე ვთქვათ, განაწილებით და ამ ახალგაზრდა კაცმა არ იცოდა ეს როგორ უნდა მოხდარიყო და ამიტომ ის წერს წელს კაგანოვიჩთან, რომელიც კურირებდა მაშინ ამ მშენებლობას და ეუბნება, რომ
გვირაბი კი მიდის, მაგრამ მე ჯერჯერობით მიდის, ასე ვთქვათ, ინერციით. მაგრამ რამე დაბრკოლება რო შეიქმნას, მე ვერ გავუმკლავდები და მე დამხრეტენ. მაგრამ ეს კიდე არა უშავს, მე დამხრეტენ, საქმე გაფუჭდება წერს წერილში. საქმე გაფუჭდება და სტალინს აქვს ეს საქმე აყვანილი პირად კონტროლზე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ გვირაბის გაკეთება. და საქმე რო გაფუჭდება, მე დამხრეტენ, მაგრამ თქვენც პასუხს მოგთხოვენ. და ამიტომ რაღაც გამოსავალი უნდა გამოინახოს, როგორღაც ესე თხოვნით მიმართა ამ ახალგაზრდა ინჟინერმა. კაგანოვიჩი წავიდა სტალინთან. და ეუბნება ესეთ რამეს, რომ აი ესე არის საქმე, ვინც იყო საქმის გამკეთებელი, ყველა დააპატიმრეს და საშიშროება იმისა, რომ ეს გვირაბი საერთოდ ჩამოინგრეს და არ გაკეთდეს. და სტალინი რას აკეთებს? ის წერს წერილს იმ ინჟინერების სახელზე, იმ ასე ვთქვათ რეგიონში და რასაკვირველია სტალინის წერილი მიდის NKVD-ის ხაზით და ულოცავს ვინმე მაგალითად ივან ივანოვს და პეტრე პეტროვს, რომლებიც არიან იქ მთავარი ინჟინერები. დიდი მადლობა, რომ გაიარეთ მე-15 კილომეტრი გვირაბის მე-15 კილომეტრი თუ მე-10 თუ მე-5 კილომეტრი სულ ერთია. ველით თქვენგან ესე იგი სასიხარულო ამბებს და იმედია გვირაბის მშენებლობა დასრულდება ოქტომბრის რევოლუციის, ასე ვთქვათ, დღესასწაულამდე. ეხლა რატომ არ შეიძლებოდა რომ სტალინს ეთქვა ან ესაყვედურა NKVD-ის თანამშრომლებისთვის, ეს მაშინვე იქნებოდა ცნობილი მთელი საბჭოთა კავშირისთვის, რომ სტალინმა დატუქსა NKVD ზედმეტი მუშაობისთვის და მოგახსენებთ, რომ თუ სადმე არის ქვეყნის მტრები, უპირველეს ყოვლისა ისინი არიან სპეცსამსახურებში. ყველაზე საშიში არის ხალხი, რომლებიც არის ხელისუფლებაში, ქვეყნის მოღალატეები, რომლებიც არიან ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე, ეს ქვეყნის მოღალატეები თავის აგენტურას დაზოგავდნენ, ისე უდანაშაულოს დახვრიტავდნენ, და თავისას შეინახავდნენ და როდესაც შემდეგ აღმოჩნდებოდა რაღაც წინ დახვდებოდათ ეს აგენტურა და სტალინს უსაყვედურებდა, ისინი იტყოდნენ, რომ თქვენ ბატონო სტალინ თქვით, რომ ცოტა ზედმეტი არ მოგივიდეთ, ამიტომ ჩვენ შეგვეშინდა თქვენი, ასე ვთქვათ, კიდე გაბრაზება და გაღიზიანება, ამიტომ ვერ მივაქციეთ ყურადღება ბოლომდე და არ ქონდა რაღაც საკმარისი მასალები ამ კაცის დასახვრეტად. აი ესე ეტყოდნენ, ხო? იმ ხალხზე, ვინც რეალურად მართლა იყო დასახვრეტი. ძალიან რთულია, მეგობრებო, სახელმწიფო მეთაურების დადანაშაულება, რადგანაც ის ხალხი არიან ძალიან მაღლა და ისინი უფრო შორს ხედავენ ვიდრე ჩვენ. მათ იციან უფრო მეტი იმ საშიშროებებზე, რომელიც ემუქრება ქვეყანას და იმ საზოგადოებას, რომელსაც ისინი ხელმძღვანელობენ. გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ არხი, დააფინანსეთ, გააკეთეთ დონაცია და გვპირდებით, რომ თქვენი აზროვნება უფრო საინტერესო გახდება. დიდი მადლობა.